მუქარა შანტაჟი და ზეწოლა პუტინის გამო. საპირბარეშოს ქაღალდზე დატანილი პუტინის გამოსახლება გორში დაპირისპირების მიზეზი გახდა. სამიზნა ერთ-ერთი რესტორნის მფლობელია, რომელმაც პუტინის გამოსახლებით ფოტო სოციალურ ქსელში გავრცელა. სოსო ბაბაევი ამტკიცებს, რომ მას კონკრეტულ პირთა ჯგუფი ფოტოს გავრცელებიდან მალევე დაუკავშირდა, დააშანტაჟეს და პუტინის გამო საქმეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების ჩართვითაც დაემუქრნენ. რა მოხდა გორში და ვინ აშანტაჟებს რესტორნის მფლობელს, გიორგი დვალიშვილია პირდაპირ ეთერში. საპირფარჩოს ქაღალდზე დატანილი პუტინის გამოსახულებიანი ქაღალდი გორის ერთ-ერთი რესტორნის მფლობელმა სოსო ბაბაევმა უკრაინის ქალაქ ლვოვიდან ჩამოიტანა, ის საკუთარ დაწესებულებაში მიიტანა და ახლა აღნიშნულ რესტორანში მისულებს. ადგილზე სწორედ ეს პუტინის გამოსახულებიანი საპირფარჩოს ქაღალდი დახვდება. დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო სოციალურ ქსელში, რაც ფეისბუქზე სოსო ბაბაევმა აღნიშნული ფოტო ატვირთა, რასაც არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა მოქალაქეების მხრიდან. ნეგატიური კომენტარები ძირითადად წერებოდა პრორუსული ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან. ერთ-ერთი მუქარის ავტორი სწორედ გახლავთ საბერძნეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტი ქალი, რომელიც სოსო ბაბაევს და მის თანამოაზრეებს დაემუქრა რესტორნის დახურვით და საქმეში კანონიერი ქურდების ჩართვითაც კი. ცოტა აზრზე მოდით, გამიგე, მართლა რა გიწიოკდეთ ოჯახები, თქვენ დაამპლებო თქვენ. მოგიგზავნით ქურდებს, დედას უტირებ მაგ რესტორანსაც, მარტო თქვენ კი არა. აი მაგ სიტყვებზე შენი თემები თუ არ დავახვეინო ჩემ ბიჭს, გამიგე, იკითხე ჯერ ვინა ვარ და მერე მომწერე ეგ რაღაცეები. შენ დაამპალო ვიღაცა ხარ, დედის ტოლ ხარს, ესენი უნდა აკადრო? ჰა, შენ ოჯახში იზრდები ვიღაცა ხარ? შენ გიტირებ ყოფის დღეს მე, აი საბერძნეთიდან ზუსტად. ზუსტად მაგ პოლიციას ვატირებინებ თქვენ თავებს. რატო იცი? იმიტომ რომ პიროვნების ეგეთი შეურაცხყოფისთვის, გამიგე? პიროვნების შეურაცხყოფისთვის დედას გიტირებ. რამხელა კომპენსაციას დაგაკისრებ შენ აზრზე არა ხარ? პუტინის გამოსახულების ტუალეტის ქაღალდს მოყვა უამრავი მუქარა, უამრავი ცუდი კომენტარი, უარყოფითი კომენტარი, რასაც ყურადღებაც არ მიგაქცეთ, იმიტომ რომ ზოგი ქურდებით იმუქრება, ზოგი პოლიციით იმუქრება, ზოგი ფიზიკური გასწორებით იმუქრება, მაგრამ ჩვენ არ გვეშინია, იმიტომ რომ დგევართ ისტორიის სწორ მხარეს. პუტინი არის მტერი, ტერორისტი და ბავშვების და ქალების მკვლელი. კანონიერი ქურდების ჩარევა, მათ შორის პოლიციის ჩარევაც კი. ასეთი შინაარსის მუქარები მიიღო გორის ერთ-ერთი რესტორნის მფლობელმა სოსო ბაბაევმა და მისმა თანამოაზრეებმა და როგორც აქ მომუშავები აცხადებენ, აღნიშნული მუქარების შემდეგ ისინი თავს უსაფრთხოდ უბრალოდ ვერ გრძნობენ.